არასოდეს გაბრაზდე იმის გამო, რომ შენი ვიღაცას შურს და შენკენ ტალახს ისვრიან. მესმის, რომ ძალიან ცუდი მოსასმენია, როდესაც გესმის ათასგვარი ცილის წამება, ათასი ჭორაობა, განსაკუთრებით იმ ადამიანებისგან, ვისთვისაც ერთ დროს ყველაფერს გააკეთებდი, ვინც მეგობარი გეგონა, უფრო მეტიც შეიძლება გიყვარდა კიდეც ვიღაც და ახლა ის შენკენ ტალახს ისვრის თან დიდი მოწადინებით. მაგრამ არასოდეს არ ჩაიდო ეს ყველაფერი გულში წყენად. ყოველთვის გახსოვდეს, რომ შენკენ ტალახს ისვრიან მაშინ, როდესაც შენს ზურგს უკან არიან, შენი შურთ მაშინ, როდესაც შენ უფრო ლამაზი ცხოვრებით ცხოვრობ, ხარ უფრო წარმატებული და უფრო ბედნიერი და შენზე საუბრობენ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, თუ კი თავიანთ ცხოვრებაში საინტერესოს ვერაფერს ხედავენ. ამიტომ ჩემო ძვირფასო, თუ შენი შურთ, თუ შენზე ჭორაობენ, თუ ცილქს წამებენ და აღარ იციან შენი ავტორიტეტი მიწასთან როგორ გაასწორონ, გილოცავ, ესე იგი ძალიან მაგარი ცხოვრებით ცხოვრობ, ძალიან წარმატებული და ძალიან მაგარი ადამიანი ხარ და უბრალოდ აი ამისთვის თვალის გასწორება არ სურთ.